აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტი და გზავნილები ვიცე-პრემიერმა შეაჯამა საგარეო საქმეთა მინისტრი ქეთევან ქარდავამ ჩაწერა, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდდება და დავით ზალკალიანის პოზიციას გაგვაცნობს. Ჩვენ დღეს ვესაუბრეთ დავით ზალკალიანს დეკლარაციაზე და გუშინ გამართულ შეხვედრებზე, თუ როგორ წარიმართა მსჯელობა. დავით ზალკალიანი აცხადებს, რომ 27-ვე ქვეყნის ლიდერმა გუშინ სიტყვით გამოსვლის დროს ძალიან პოზიტიური და მხარდამჭერი გზავნილები გააკეთა, როგორც აღმოსავლეთ პარტნიორობის ინიციატივის ტრიოს მიმართ, ასევე ამ ინიციატივის მომავალზე. აზრი იყო ერთიანი, რომ ეს ინიციატივა უნდა გაგრძელდეს და წარმატებული იყოს და ხელი შეუწყოს ამ სახელმწიფოების მომავალ ეკონომიკურ და პოლიტიკურ ინტეგრაციას. ზალკალიანი აცხადებს, რომ ეს განწყობა და ერთობა, რაც მათ დარბაში დააფიქსირეს, შემდეგ აისახა იმ დეკლარაციაზე, რომელიც ჩვენ ვიხილეთ, სადაც წერია, რომ საქართველოს, უკრაინისა და მოლდოვას ევროპული არჩევანი და ევროპული მისწრაფება არის აღიარებული. საგარეო საქმეთა მინისტრი ამბობს, რომ ეს პოზიცია, ზოგადად დამოკიდებულება ლიდერების მხრიდან აღმოსავლეთ პარტნიორობის ინიციატივაზე და განსაკუთრებული აქცენტი ტრიოზე საქართველოს დაეხმარება 2024 წელს, როდესაც ქვეყანა გააკეთებს ოფიციალურ განაცხადს ევროკავშირში საქართველოს მომავალ წევრობაზე, რომ ხარდაჭერა იყოს ევროკავშირიდანაც, ვინაიდან განაცხადის გაკეთება არის ქვეყნის სუვერენული გადაწყვეტილება და ამას უნდა მოყვეს შემხვედრი ნაბიჯები ორგანიზაციიდან. იცით თქვენ, რომ ეს არის ჩვენთვის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტული მიმართულება, რადგანაც ევროპული პერსპექტივა, ჩვენი ევროპული არჩევანი, ეს ყველაფერი არის დაკავშირებული ჩვენ საბოლოო მიზანთან, წევრობასთან. ევროკავშირის წესდების 59 მუხლის სწორედ ამ შესაძლებლობებზე საუბრობს და ჩვენი მთავარი მიზანიც ხომ ეს არის და ვფიქრობ, რომ ის ფაქტი, რომ დეკლარაციაში ეს ასახულია და ევროპელი პარტნიორები, ლიდერები, ევროკავშირის ლიდერები ამას აღიარებენ პოლიტიკურ დეკლარაციაში, ვფიქრობ, რომ ეს მნიშვნელოვანი წარმატება და მნიშვნელოვანი მიღწევაა. ჩვენი ნაბიჯები არის თანმიმდევრული, ჩვენ ვიცით საით მივდივართ, როგორ უნდა მივიდეთ იმ საბოლოო მიზნამდე და მოქმედებს ჩვენი შესაბამისი სამოქმედო გეგმის მიხედვით. აქტიური ნაბიჯები გადავდგათ იმისთვის, რომ ჩვენს ევროპელ პარტნიორებს კიდევ ერთხელ დაუმტკიცოთ ჩვენი ფუნქცია და როლი. რატომ უნდა იყოს საქართველო მიმზიდველი ევროკავშირისთვის? ამიტომ ეს ყველაფერი მოითხოვს და აბსოლუტურად ვიზიარებ ლიეტუვას პრეზიდენტის განცხადებას, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ პროაქტიულები და ჩვენ უნდა ვაჩვენოთ ევროკავშირს, თუ რატომ იმსახურებს საქართველო ადგილს ევროპულ ოჯახში. ვიცე-პრემიერი ამბობს, რომ საქართველო იქნება მჭიდრო კავშირში პარტნიორებთან და მეგობრებთან, იმ სახელმწიფოებთან, რომლებიც არიან ენთუზიაზმით გამშვალული, რომ საქართველო უკრაინასთან და მოლდოვასთან ერთად მალე გახდნენ ამ ორგანიზაციის სრულუფლებიანი წევრები. ამას სჭირდება რეფორმები და ამბიციური განაცხადი, რომელიც ახსენა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა. საქართველო იქნება ამბიციური და იმდენად ამბიციური, რომ ყოველთვის მოითხოვს წევრობას და ამ წევრობამ და მისასვლელ გზაზე იქნება მხარდაჭერა ორგანიზაციიდან. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა აღნიშნა, რომ ორგანიზაციის ყველა წევრი სახელმწიფოს ლიდერი იყო ძალიან მკაფიო და მტკიცე, როდესაც იყო საუბარი რუსეთთან ურთიერთობაზე, და ყველამ აღნიშნა გამოსვლის დროს, რომ თუ უკრაინაში განახლდება ომი, ოფიციალურ მოსკოვს ეს ძალიან ძვირად დაუჯდება. ჩვენ ვკითხეთ ასევე ასოცირების ხელშეკრულებაზე და მის იმპლემენტაციაზე, ვინაიდან შემაჯამებელ კონფერენციაზე ევროკომისიის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ასოცირების ხელშეკრულება ძალიან ბევრ შესაძლებლობას იძლევა და მისი სრულად გამოყენება უნდა მოხდეს. ჩვენ გვაქვს ინსტრუმენტი, მექანიზმი ასოცირების შეთანხმების სახით, რომელიც გვეხმარება ევროკავშირში გაწევრიანებაში. ასოცირების შეთანხმება და ასოცირების დღისწესრიგი არის მთავარი მექანიზმი, მთავარი ინსტრუმენტი ჩვენი ევროკავშირში გაწევრიანების. ჩვენ შევასრულეთ ყველა წინამდებარე, მას შემდეგ რაც ასოცირებას ხელი მოეწერა, მას შემდეგ ჩვენ გვაქვს ასოცირების დღისწესრიგი, რომელსაც წლების მიხედვით ვასრულებთ და შესრულების დონე არის საკმაოდ მაღალი. ამას აფასებენ ჩვენი ევროპელი პარტნიორები და ამბობენ, რომ
ჩვენ როგორ ერთ-ერთი ყველაზე მოწინავე ასოცირებული ქვეყანა ვართ და ეს არის სწორედ ასოცირების შეთანხმების და ასოცირების დღის წესრიგის შესრულების ხარისხთან და დონესთან და ამ თვალსაზრისით არავის ჩვენთან პრეტენზიები არ აქვს. ჩვენ გვაქვს კიდევ ახალი შვიდწლიანი ასოცირების დღის წესრიგი, რომელიც ასევე დაგვაახლოვებს ევროკავშირში გაზევრიანებასთან და საბოლოო მიზანთან. ანუ კონკრეტული ინსტრუმენტი და მექანიზმი არის სწორედ ასოცირების შეთანხმება. სამიტი დასრულებულია, პოლიტიკური დეკლარაცია მიღებულია და წევრ სახელმწიფოებს პოლიტიკური განაცხადიც გაკეთებული აქვს, თუ რისთვის არიან მზად. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა გვითხრა, რომ 2022 წელს დასაწყისიდანვე ძალიან ბევრი ვიზიტია დაგეგმილი ტრიოს ფორმატში ევროკავშირის წევრი ქვეყნების დედაქალაქებში და ამას განსაკუთრებული დატვირთვა აქვს.